ყველაზე დიდი შეცდომა, რასაც ადამიანები უშვებენ, არის ის, რომ ცხოვრობენ სხვისი აზრებით. დაფიქრდი, რამდენჯერ გინდოდა რაღაცის დაწყება და შენი პირველი კითხვა იყო არა მინდა თუ არა, არამედ რას იტყვიან სხვები? ხშირად ყველაზე ახლობლები გვეუბნევიან ეს სარისკოა. მეგობარი გეუბნევა ეგ არ იმუშავებს. ვიღაც კი გეუბნევა რომ ნორმალური სამსახური ნახე და შენ ნელ-ნელა თმობ საკუთარ იდეას. მაგრამ მოდი სიმართლე ვთქვათ, ადამიანები, ვისაც შენ აზრს ეკითხები, არ ცხოვრობენ იმ ცხოვრებით, რაზეც შენ ოცნებობ. ისინი გაძლევენ რჩევებს თავიანთი შიშებიდან და არა შენი პოტენციალიდან გამომდინარე. და ყველაზე საშიში რა არის იცი? არა ის რომ არ დაიწყე, არამედ ის რომ 5 წლის შემდეგ შეხედავ სხვას და იტყვი, მე რატომ არ გავაკეთე? თუ გაქვს შანსი, გამოიყენე. თუ გაქვს იდეა, სცადე, რადგან ბოლოს მაინც შენ მოგიწევს ცხოვრება იმ შედეგით, რაც შენმა გადაწყვეტილებებმა მოიტანა. არა მეგობრებს, არა ახლობლებს, არამედ შენ. და ეს პასუხისმგებლობა შენია. მე ავირჩიე გზას, სადაც არ ვცხოვრობ სხვისი აზრით. თუ შენც გაინტერესებს, დაწერე მინდა და მოგწერ დეტალებს.